Կիտեմ էրտխել մոգեսալմեմիտ ռեկլամի շեմ դեկ դավրունդիտ պիրդապիր է թերշիտա, գադացեմիս ամնածիլ շիրոգործ սուկ է գիտխարիտ ռեկլամազը գասուլամդը, չու են իստում արիքեմա, Միխել Ավելաշուլիլա ու իսա ուբրեպտ Քարտուլի պեղբուրդիս պրոբլեմ Պիրուելի շեն կիտխով մինդա դագիսուատ էրովն ուլի նագրեմի շեսախեպտ, կեն իցիտրով բոլո տամաշի սակարտոլուս նագրեմած ագո, դիդի անգարիշիտ, ռասպիքրովտ ամ պորմացի իս նագրեպս է, ռոմելումած ռոմելումած Չեմի ազրիտ ես արիս ռոգոր գիտխատ, ծուլիլ է ամ ետապս եմ ծունելիս արմի մաչնի եմ թավար պրոբլեմատ, հիմիտորը ձիր է ուլից ծուլիլ է ասաչ իրոք արդով պեղբուրչի, դա հատքման դա պիրամիդիս սատավեշի արի երովնումնի Մե եկուսեք ալատաշի աղմոշտիտ, շեմ դեկ ասիտքատ կանակոպսերոցա պարերեբի աղմոշտա մե ոտխեք ալատաշի դա, մոգրետ կատաստրովա ամխրին։ Թույթոն շեպաս է բա թամաշի իս կոնգրետ ուղատ, ալբատ իմ իս դրոն ամնուկոտ արմիքն է բա եխարում, դետալ ուրատ Ախալգազդամ սունելիակ ախի մագրամ մաս արկոնդը սանակրբուկ ամոստիլ է բա, իս մուշավ ուդ ազերբեջանշի սակվով ոտոնես է, իսրոմ չու են ծինաստարում նապցոտնոտարով մաս պատրա գեգմեմի կոնդա նակրեպ տանդակավ շիրեպի, չու վինձ է, առամետ ռազիր աղթեպա, ռանդկոմարյովա, ռատողթեպա ես ոլախերիտա։ Անալիզիս տամ շտելովիս սիվրծ է, կարգի արով ես էտի տելևիզիակ այսնադա աղացա սաշոլեպը միեցեմա գուղջեմ ատկիվաս պրովեսյունուաս ուպրո դետալ ուրատ գանիխիլոս ես ակիտխեպի միտորով մի մաչներով, թտուն սիվծ է շելովիս կրիտիկա, նակլեբի արիս, արի պիրոնուլ դոնեզի, կուլտուրա կրիտիկիս, դալի ձալիան դաբլ դոնեզի թու գանույ խիլավ դրաղացով թամաշի շետ գեպատ ծմինդա պրովեսյունում թվասազիստի չէ իլեպա դայինախոր այմ է պոզիտիվ է մագրամ, ոսա շետ եկ զեմ իտ գեպա սակմետար, ատկմանում դա այս մոսալոդնելի ծիղով իտկու մաշինած վիձաղթի ոտխի խութից լիստինրով, ես արշեցրույ դա սիտուացիա, սիմտորը պրոբլեմա արա վիրվել նակրեպշ, երամետ Համաք խետոլով աշխորոց այբ համոդենի մխնիսցին ինստրուկտորը չամոդիան ծնելտակ ադամզադեպիս դամամախսով դա էրդերթի ծամգվանի շոյից արել ինստրուկտորի արել, ինձ էրդերթ մաղալ տանամդեղ բա Մագալիտատ վիտգիրոս ակարտելոս
აი ქართული საფეხბურთო ფილოსოფია. ჩემი აზრით, აი მე კიდევ ვიჩქარებ, რომ შარშან ჩემ თანამოაზრებთან ერთად ვიმუშავეთ ამ ყველაფერზე, ანალიზი გავაკეთეთ, სად არის ეს პრობლემები, რა პრობლემებია და ამის მიხედვით ჩვენ შევადგინეთ სტრატეგიული განვითარების გეგმა. პირველი, რაც უნდა არსებობდეს, ხომ ეს არის საფეხბურთო ფილოსოფია. აი რისგან შედგება? პირველ რიგში ქართულ საფეხბურთო ტრადიციებზე დამყარებული, აი დააკვირდით, რას ვიზახი, ამ კომპონენტებს შევავსებს. რას ნიშნავს ქართული საფეხბურთო ფილოსოფია? ქართულ საფეხბურთო ტრადიციებზე დამყარებული, ინდივიდუალურად ძლიერ ფეხბურთელებზე ორიენტირებული, გუნდური სულისკვეთებით გამშვალული, ტექნიკური და შემოქმედებითი და შემტევი სტილის ფეხბურთი. ეს იქნება ის, რაც გამოარჩევს სხვა ფეხბურთის სხვა კონტექსტში. რა თქმა უნდა, მაგრამ რო ავიღოთ ახლა მე ისეთი კომპონენტები ჩამოთვალე, ვის აი რისთვისაც ფეხბურთი შემიყვარდა, რისთვისაც ფეხბურთი უყვარს გულშემატკივარ, სადაც აი ეს კომპონენტები ყველგან ჩანს და ტრადიციას ატო ახსენებ, მე მისიაზე გადავალ და მისია არის ერთად პირველი ალბათ რომ ავაღორძინოთ ქართული საფეხბურთო ტრადიციები, იმიტომ რომ ჩვენი საფეხბურთო ფილოსოფია ამ ტრადიციებზე დამყარებული ჩანდა ყოველთვის. წარმატებას თუ კი ვახცევდით, აი ტრადიციას გულისხმობ, შემდეგ გულისხმობ ინდივიდუალურს. თუ სადმე წარმატება ქონია ამ ჩვენი ისტორიის საფეხბურთო ისტორიის მანძილზე, ეს ყველა კომპონენტი ერთად იყრიდა თავს. დღეს თუ ავიღებთ, აი უხეშად რო დავიწყო, დღეს თუ ავიღებთ ამ კომპონენტებს, აი ტრადიციას ვერ დაარქმევ ვერანაირად ჩვენ ცუდი ტრადიცია ჩამოყალიბდა ამ ბოლო წლებში, დაცვით ფეხბურთზე კატასტროფა შევადარა, იმიტომ რომ ფინეთის ნაკრების თელმა თქვა საქართველოს ნაკრებზე, როცა ფინეთის ნაკრები ჩამოვიდა, თუ გახსოვთ შარშან წინ, რომ დაცვითი ფეხბურთით არის ცნობილი. წარმოგიდგენია, ეს ჩვენ წინაპრებს ფეხბურთელებზე მაქვს ლაპარაკი, რამ ხელა შეურაცხყოფა მათთვის, რომ მთელი ჩვენი ბოლო წლების თამაშები ნახარა. მაგას გულ ეს ტრადიცია აუცილებლად უნდა დავანგრიოთ, იმიტომ რომ ჩვენი ახალი თაობა ამ ტრადიციაზე არაფრიზიდებით არ უნდა გაიზარდოს და ამას გულისხმობ ამ ფილოსოფიას. ინდივიდუალურად ძლიერი ერთადერთი კომპონენტი, რომელიც ჩვენ არ გვეხება არც ფედერაციას, არც ცნელებს, რომელიც ღვთისგან არის, ანუ ღვთისგან გულისხმობ, რომ ნიჭით იბადება იმ ადამიანს, შეიძლება კი ასწავლი რაღაცას, მაგრამ რითაც გამოირჩევა, ხო? აი მაგალითად ნებისმიერ წაგებულ შეხვედრაში თუნდაც პოლონეთთან, ხო, ინდივიდუალიზმით მაინც ყოველთვის 1-2 ფეხბურთელი მაგრამ არის ეს ინდივიდუალიზმი იმ დონეზე, რომ ამ ფილოსოფიას მოერგონ დღეს. ხო და ამის შემდეგ ინდივიდუალურობის შემდეგ გულისხმობ მე გუნდურ სულისკვეთებას. აი ეს გუნდური სულისკვეთება უკვე გულისხმობს ერთიან აზროვნებას ფეხბურთელების. ინდივიდუალიზმი თუ ყავს შენ ძლიერი ნიჭიერი ფეხბურთელი და დღეს ვარ მხოლოდ იმის ამბავ, ყავს ინდივიდუალურად ძლიერი ფეხბურთელები. გუნდური სულისკვეთება არ არის, ტრადიცია მოშლილია, შემტევი სტილი მოშლილია, ტექნიკური და შემოქმედებითი ფეხბურთი მოშლილია და არ არსებობს ჩვენ. და ეს არის ფილოსოფია, რომელზეც უნდა ყველა დაწყებული პირველი პირიდან ფეხბურთის ფედერაციის დამთავრებული ბოლო საფეხბურთო სკოლაში მომუშავე მწვლელისგან ყველას უნდა გამჯდარი კონდეს, რომ ჩვენ აი ეს საფეხბურთო ფილოსოფია რა უნდა გაკეთდეს თქვენი აზრით? ამის შემდეგ ეს ფილოსოფია დამკვიდრდეს. აი ამის შემდეგ ხდება რა? მიზანი ჩვენი, მისია იყო, რომ მისია გვაქვს ესე, მისია არის ტრადიციების აღორძინება, შემდეგ ქართულ საფეხბურთო კულტურაში ინოვაციების დანერგვა. ინოვაციების გარეშე დღევანდელ ვითარებაში, სადაც ფეხბურთი ესე სწრაფად ვითარდება და ვიღაცის ოპირება, რომ შენ ვიღაცის ფეხბურთს ან რაღაცა სამსჯელო მეთოდოს გადაიღებ და იმით შენ ვიღაცას დაეწევი, რაღაც ეტაპზე აქ განვითარდება, მაგრამ ყოველთვის დევრის როლში იქნება და ჩვენ გვაქვს იმის პოტენციალი, არა მარტო საფეხბურთო ოჯახში ვიძახი, საფეხბურთო ოჯახის გარდა, რომ ყავს ნიჭიერი ადამიანები, ვისაც შეუძლია და ასევე საერთაშორისო დონის სპეციალისტებთან ერთად ინოვაციების დანერგვა ზუსტად ამ საფეხბურთო კულტურაზე. და მესამე მისიის მესამე კომპონენტი არის, რომ მუდმივად საერთაშორისო ფორუმებში მონაწილეობა. ველა, ასე ვთქვათ, ჩემი ევროპის ჩემპიონატი იქნება, მსოფლიო ჩემპიონატი, ახალგაზრდული ნაკრებები, კლუბები და ასე შემდეგ. ჩვენ ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, რა შეიძლება ყოფილიყო მიზანი. ეროვნული ჩემპიონატი, ეროვნული ნაკრებები, არ ვიცი, საბავშვო ფეხბურთი, აკადემიები და ჩვენ მივედით ამ შელობის შედეგად, აი რატო იყო, რატო წარმოიშვა ეს ჩვენი ხედვა ამ შელობაში და რატო აქვს მნიშვნელობა, რომ მივედით მთავართა ჩემი აზრით, შეიძლება სხვა სხვა მიზანი ამოძრავებდეს, მაგრამ მიზანი ჩვენთვის წარმოიშვა, რომ საერთაშორისო დონის ფეხბურთელის აღსტა. აი რასაც ახლა მე ამ ყველაფერს ვლაპარაკობდი, ჩვენი ნებისმიერი ნიჭიერი ფეხბურთელი, ნაკრების ფეხბურთელი ნებისმიერი რომ ავიღოთ,
შეიძლება 2-5% იყოს მათგან, ვინც სულ ყოფილად თავის ნიჭს ავლენს. ესმით, უკვე ისიც არა აქ გაზრდილი, უკვე იქ სადღაც ევროპაში, კარგ პროფესიულ კლუბში წლების მანძილზე ნათამაშები და ეს უკვე ჩამოყალიბებული პროფესიონალი. აი ბატონო მიხეილ, ძალიან ძალიან ვახერხებთ აი ნიჭი, მოცემული ნიჭის სულ ყოფილად გამოვლენის, ასე ვთქვა, პირობა და ასოა ეს ყველაფერი, რასაც ახლა თქვენ ამბობთ. რატო მივედი, რატო გადავიტან ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს მსჯელობა ის რომ აი ნაკრებს მეორე ტაიმში ჰქონდა უკეთესი თამაში და ასე შემდეგ და შეიძლებოდა ფრის თამაში და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს დაკარგული აქვს ძალა, იმიტომ რომ ჩვენ ჩავაგდეთ ეს ციკლი და პირდაპირ მოუწოდებდით თხოვნაც იყო ჩვენ მხრიდან რომ გააკეთეთ ნიჭიერებზე აქცენტი ახალგაზრდა, იმიტომ რომ ფორს მაჟორში ვართ ჩემი აზრით უკვე. აი ვინც ნიჭიერი ყავს, არა მარტო პირველ ნაკრებში, აი დაბალ ნაკრებშიც მის არიან ის ნიჭიერი ფეხბურთელები, აუცილებლად ზედა ნაკრებში უნდა დააწინაურონ. თქვენ ამბობთ რომ ნაკრებზე საუბრობთ როგორც პირამიდის ასე ვთქვათ თავზე, ხო? და ლაპარაკობთ ფუნდამენტი, აღზრდა თელ სისტემაზე პრაქტიკულად. ეს ყველაფერი რაც თქვენ ახლა თქვით, გაქვთ თუ არა დათვლილი თანხის გარეშე ხო არაფერი არ ხდება? რა ფინანსებთან არის ეს დაკავშირებული? კი, მაგამდე მივიდოდი აუცილებლად, მაგრამ აუცილებლად მიმაჩნია იმისთვის, რომ ჩვენ ფეხბურთელი აღზარდოთ, აუცილებელია რა, ხო? მქონდეს გამართული ინფრასტრუქტურა. დიახ. საერთაშორისო დონის მსვლელები, საერთაშორისო დონის სელექციონერები ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ვინ ნახულობს ნიჭიერს. ძალიან ბევრი უნახავი ყავს, იმიტომ რომ სელექცია არის კატასტროფაზე. ვერ პოულობ და არის პროტექცია, არის ზმაკაცობა რაღაცა და ესე ირჩევენ და იმას აღარ ვიძახი თანხებზე, რაც ახსენეთ, რომ არის ბევრი ადამიანისთვის ფეხბურთი ესე ვერ შეუკვეთავ რომ რომელიმე ძლიერ ოჯახში დაიბადოს ფეხბურთელი, ხო? ძირითადად 80% იბადება გაჭირვებულების ოჯახში, ხო? და მათ არ აქვს საშუალება 60, 80, 100 ლარის გადახდის. უფასო უნდა გავხადოთ შეძლების დაგვარად. მაგრამ ჩვენ გვაქვს ეს ყველაფერი ასე ვთქვა, გამოანგარიშებული, აუცილებელი არის მედიცინა, რომელიც კატასტროფა, ბატონო, თუ გააქვს არ ვიცი ინფორმაცია, კატასტროფის დონეზეა, იმიტომ რომ ერთია რომ ნიჭიერი ყავს და მეორე ის რომ ვერ ვითარდება არა მარტო საფეხბურთო თვალსაზრისით, ვერ აძლევ ინფრასტრუქტურას და ვერ აძლევ სათანადო ცოდნას, ასევე ფიზიკურად, იმიტომ რომ ისეთი კატასტროფული მდგომარეობაა და კურნალობის მეთოდი, ასე ვთქვა, ცალკე გადასახადი ამაზე და მოკლედ ეს სისტემა 50% მაგიტომაც ანებებს თავს, იმიტომ რომ ვერ ვითარდება ტრამვის გამო, ანებებს თავს და ასე შემდეგ. ხო, აქ და ერთი პრობლემა არის კიდე, რასაც თავად ფეხბურთელებიც ამბობენ, რომ აი 18-19 წლის ასაკში არის ყველაზე დიდი პრობლემა. როცა უმაღლესი ლიგის კლუბების, ესე იგი პროფესიულ კლუბებად თითქოს, ხო, იქ 20 დავარქმევ, თორე დანარჩენი სამოყვარულოა ჩემთვის, იმიტომ რომ ყველანაირი კომპონენტი, რაც კი შედგება პროფესიულ კლუბთან დაკავშირებით, თითქმის 90% აკლიათ ამ კლუბებს, ხო? დინამოს თუ არ ჩავთვლით და შეიძლება, არ ვიცი ახლა მე რომ ვარ გამოჩმა, დინამო ერთ-ერთი გამართული, ვისაც შეიძლება თქვა, რომ აი ეს არის პროფესიული კლუბი. დანარჩენი ყველაფერი აკლია თითქმის, არ შეიძლება იმას პროფესიულ კლუბი ეწოდოს. საშეჯიბრო სისტემაზე მაქვს ლაპარაკი, ხო? 12 გუნდი, 16 გუნდი, გაუგებარი, ორი ჩემპიონი ხდება და ეს იმდენად მნიშვნელოვანია, რომ აი შვეიცარიაში ვცხოვრობდი და ვეტერანების დონეზე, სამოყვარულო დონეზე, აი წლიდან წლამდე გაწერილი იყო დღეები, საათები, რომ დროს რა უნდა გვეთამაშოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ციკლი ვარჯიშის როგორ უნდა დანერგოს. ამ საშეჯიბრო სისტემაზეა დამყარებული. შენ თუ არ იცი, ხოლმე ხშირად სკოლის პერიოდში მიყავდათ ბავშვები, რომ ეუნებოდი ჩემი შვილი, თქვა 13-14 წლის და სკოლა, თქვა 3 საათამდე აქვს, მაგალითად და 12 საათზე შეეძლო დაიშალოს. მაგრამ ფაქტია, რომ შვეიცარია თავისი განვითარების მე რას ყარამეს გულისხმობ, რატო არ არის საშუალება, რომ არ იცი, რომ ბავში 9-დან 2-მდე, თქვა, სკოლაშია და საღამო საათებში დანიშნო? მაგრამ გაურკვეველია, ქაოსურია, ქაოტურ სიტუაციაში ვართ. ეს უკვე პროფესიულ დონეზე მაქვს შემდეგ. ამისათვის რომ ეს გაკეთდეს, ხო? აი ფეხბურთელის აღზრდისთვის საჭირო პირობები. აი ეს ყველაფერი რაღაც დონეზე რომ გამოვასწოროთ, მე უკვე ინტერესი ხდება, აი კერძო ინვესტორებისთვის საინტერესო საფეხბურთო სკოლა, აკადემიები, კერძო ინვესტორებისთვის საფეხბურთო კლუბები. აი ყველა 90% მუნიციპალურია, ხო? როდემდე უნდა აფინანსოს, ხო? ამიტომ კერძო ინვესტორი რატომ მოვა შენთან? თუ ეს ყველაფერი შენ მიგდებული გა, ესაც ჩამოვთვალე, ხო, ეს სტანდარტები. როცა რაღაც დონეზე გაგ და როცა ხედავენ რომ პატრონი ყავს ფეხბურთს, პატრონი ყავს კლუბს, მე ეს ინტერესი უკვე და იმასთან ლაპარაკი უკვე.
რა დონეზე შეიძლება ისინი შემოიყვანონ ქართულ ფეხბურთში, ეს უკვე შემდეგი ეტაპია. Клубები გახსენე სპონსორებისათვის და ტელევიზიებისთვის საინტერესო ეროვნული ჩემპიონატი. თქვენ კითხავთ, ტელევიზია არის? არის კი საინტერესო ეროვნული ჩემპიონატი, რომ აი რა უნდა გაკეთდეს, რომ იყოს საინტერესო. აი ეს არის სტანდარტები, რომ კლუბი, პროფესიული კლუბის შემადგენლობა, ხო, ბავშთა ფეხბურთი, ანუ სამოქმედო. ფაქტია, რომ ამ ყველაფერს, აი ამ ყველაფერს ფინანსებზე გაკლაფა, ფინანსებზე მიდიხარ. რატო გადამაქ შემდეგზე, იმიტომ რომ ეს არ არსებობს. ხო, ეს არ არსებობს. და არ არის ფინანსებით, რაც ამ წუთას არის შესაძლებელი ამ ყველაფერს გაკეთება? რა თქმა უნდა, დაწყება, მინიმუმ დაწყებაა შესაძლებელი, რომ ის რო სპონსორი შენ დაინტერესო, ეს შესაძლებელი ამ ფინანსებით დღემდე რას დაიხარჯ. ფინანსებზე ლაპარაკობდი. ნაკრების თავარს ნუ ეს გონდა 1,200,000. ბიუჯეტიდან არ დაგავიწეს, ეს არ იყო კერძო სპონსორის გადახდილი თანხა. 1,200,000 დოლარი. სულ არის ღმერთმა მეტი მისცეს და მეტი ღირს შეიძლება. თემურის ღვაწლი და პროფესიონალიზმი, მაგრამ მე აი ზუსტად ფინანსებზე როა ლაპარაკი. არის კლუბები, სადაც 300,000-ია ბიუჯეტი, არის კლუბები, სადაც 2,400,000 და ვერ გაარჩევ ის 300,000 უფრო კარგად იმართება და უკეთეს შედეგს აღწევს, ვიდრე ის 2,400,000. რატო? იმიტომ რომ გაუმართავი მენეჯმენტი, გაუმართავი უმიზნოდ საერთოდ ერჯერადი აქციები, ასე ვთქვა, დახარჯავენ ყველას ერთ პირველ წრეში, მოყავთ ფეხბურთელები რაღაც ერჯერადი, ვთქვა, წარმატებისთვის, ეს ფეხბურთელები მეორე კონტრაქტ. ეხლა UEFA რო არ ყავდეს ჩვენ, ჩამოვიშლებოდით. ყოველ მეორე თვეს ჩამოვიშლებოდით, იმიტომ რომ ყოველ ორ თვეში ფეხბურთელი მივა ერთ გუნდში, მეორეში, ერთი დაიგვე ფეხბურთელები ტრიარებენ ჩემპიონატში. ეხლა უნდა აიძულო, რომ ერთი წელი მინიმუმ მაინც კონდეთ საშუალება. კი ბატონო, მე მინდა ფინანსები აქედან ხდება, რომ ის დათვლადია. მე ზუსტ ციფრს იმიტომ ვერ გეუნებით, რომ გვაქვს წარმოდგენა, თქვა, აკადემიები რა დაშდება, საფეხბურთო სკოლები რა დაშდება, რა ხელფასები შეიძლება კონდეთ იქ მომუშავოს. არა, თქვენი მიდგომა არის ის, რომ რაღაც საფუძველი ჩაიყარეს. აბა, რეალობასთან მოიტანს ფულს თვითონ. ეს ზეპირად არ ვიზახი რეალობასთან, მაგრამ როცა უკვე კონკრეტულად ფინანსები, ეს უკვე ხედვა არ არის, ფინანსი არის უკვე კონკრეტული ციფრი, რომელიც შენ თუ იტყვი, რომ აი დღეს მე ეს სტრატეგიული ხედვა და ეს გეგმა ჯდება 200 მილიონი, შენ მომიტრიალდები და მეტყვი, მიხეილ, საიდან 200 მილიონი? ხო, ყოველას უდგას ეს პრობლემა. არა, არა, მეტყვი, შენ საიდან 200 მილიონი? მე თუ მაქვს ინფორმაცია, რომ დღეს ფეხბურთში ხარჯება მაგალითად 50 მილიონი წელიწადში. არის იმის საშუალება, რომ ვთქვათ, ზემოდან კიდე 50 მილიონი დაიხარჯოს. ჩვენ აგეგმა არის, ბეგეგმა არის, მაგას ვიძახი, რომ მიახლოებული ჩვენ რეალობასთან, ჩვენ გათვლილი გვაქვს, მაგრამ ზუსტ ციფს იმიტომ ვერ ვიძახი, რომ წარმოგიდგენიათ, ფედერაციისგან ვერაფრით ვერ მოვიპოვეთ. მე მგონი ბოლო წელს ახლა დადეს თვითონ გამჭირვალობის თვალსაზრისით, თუ რა შემოსავალი აქვს ფედერაციას, რა დახარჯა, ვთქვა, 2013-2014 წელს. არისო ეს გამჭირვალი და შეუძლებელი იყო რამდენი ფინანსდება UEFA-სგან, რამდენი ფინანსდება FIFA-სგან. ეს საკითხები ცნობილია, ხელმისაწვდომია. ეხლა ეს ხო, ეხლა ხელმისაწვდომია. ამ ყველაფრისგან იქმნება გეგმა რეალობასთან მიმართებაში და ასევე უნდა გქონდეს, აი ბოლოს ამ სპონსორებზე ვლაპარაკობდი, ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო სარგებელი. აი ზუსტად ეს ვიწერია მეხუთე კომპონენტად: სახელმწიფო, ძლიერი ეროვნული ნაკრებები და სახელმწიფო სარგებელი. სახელმწიფო ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ, არა ის თუ მომეცქველ მოქმედად, არამედ სახელმწიფო გრძელვადიან პროექტში უნდა ჩადოს პარტნიორი, როგორც რა თქმა უნდა, პარტნიორი და ასე ბიზნეს პარტნიორი. სარგებელს სად ნახავს, ხო, აი ეს აღზრდილი ფეხბურთელი, ის სახელმწიფო სარგებელია, ის რომ 20 მილიონად გაიყიდება, ის რომ ეროვნულ ნაკრებს მსოფლიო ჩემპიონატზე გაიყვანს, ის რომ კლუბი ევროპის ლიგაზე მოხვდება, ეს უკვე სახელმწიფო სარგებელია. მაგალითს გეტყვით, ეხლა ბოლნისე იყო ლაპარაკი, ხო? დიახ. სასაცილოდ ქონდა ეს ფაქტი, არ ვიცი რა კრიტერიუმით შეაფასეს, რომ რაღაცა წამყვანი ბიზნეს კომპანია დასახელდა ბონისისიონი აღმოსავლეთ საქართველოში და მესამე ადგილზე საქართველოში. წე წარმოგიდგენიათ, მესამე წელია გუნდი არც ვარჯიშობს. წარმოგიდგენიათ, არც ვარჯიშობს ბონისში, არც თამაშობს. მესამე წელია. შენ წარმოგიდგენია, წამყვან თან ბიუჯეტიდან ფინანსდება. ეს არ არის, თქვათ, კოკაიას, ილია კოკაიასნაირი ვინმე სპონსორი, ვინც აფინანსებს ბონისისიონს. კი, ხალხის ფული, ბიუჯეტის ფულით ფინანსდება კლუბი, რომელსაც შარშან ქონდა, თუ არ ვთვები, ორივე ხა ციფრები, არ ვიცი ხა, რომ მე არ შემომედავარ, მაგრამ აი როგორ ფაქტს ვიზახი, რომ მესამე წელია გუნდი არც ვარჯიშობს, არც თამაშობს. თქვენ წარმოგიდგენიათ, ხელფასს იღებენ, ბიუჯეტიდან ფულით ფინანსდება კლუბი და ის კლუბი
ერთხელ ჩემმა მეგობარმა იხუნა, შენ წარმოგიდგენია, კოკა-კოლასაც არ სვავენო ბოლნიშიო, ესე წარმოგიდგენ ის ფული რომ რაღაცნაირად დატრიალდეს და ბოლნიში დარჩეს, აი რაღაცის სახით. შენ წარმოგიდგენთ ამ კლუბს მე მინდა შევეხოთ. ხო, გესმით არა მე რა ხაოტოს და რა. კი ბატონ, მესმის რასაც ამბობთ, ორ საკითხს მინდა შევეხო, იმიტომ რომ ჩვენი დრო იწურება. ერთი რომ ევროსარბიელზე ჩვენი 4 კლუბი ასპარეზებს. ხედავთ რაიმე პერსპექტივას ამ მიმართულებით, რომ სერიოზულ შანსებზე ვიფიქროთ ამ სეზონში. ხო, შეჯიბრის ნაწილია რახან, რადგან ვარ ჩვენ UEFA-ს წევრი და ხდება ყოველი ჩემპიონატის შემდეგ, ვთქვათ, გამარჯვებულები პირველი 4-ეული, ასე ვთქვათ, თასის მფლობელი რომ გადის საკვალიფიკაციაზე, ჩვეულებრივი ამბავი. მაგრამ ის რომ ჩვენ თავიდანვე დავიწყოთ აქცენტი გავაკეთოთ აუცილებლად მოხდეთ ევროპა ლიგაზე და ასე შემდეგ, იგივე მდგომარეობა აქვს. ჩვენ თუ ამ გზელვადიან პროცესი არ ვიზრუნეთ და აი ფეხბურთელი არ აღზარდეთ, ის ფეხბურთელი მოხდეთ ეს პირამიდის თავი იქნება. ის ფეხბურთელი გაძლევს მე შედეგს და შენ თუ ხელოვნურად დაიწყებ შექმნას ამ ყველაფრის, როცა არა გაქვს პირობა ამისი რომ შენ ევროპა ლიგაზე მოხვდე. ერთადერთი დინამოს შეიძლება მოთხოვო, ხო? პირობით, მაგრამ ერთი გუნდი თუ კონკურენტი არ აქვს თელიწის მანძილზე, ნახეთ რამდენჯერ ჩამოიშალა დინამო, ხო? ამ თვალსაზრისით რომ ვერ გავიდა და სუსტ გუნდთან ასე თქვა დამარცხდა, ან სუსტი გუნდი უკვე აღარ არის სუსტი გუნდი, ხო? არ ვიცი ესეც ექსპერიმენტის სახე, არ ვიცი რა შედეგი შეიძლება ქონდეს, იმიტომ რომ ამ ჩემპიონატის შემდეგ ვერ ვიტყვი, აი პროფესიონალი თვალსაზრისით ძალიან მიჭირ შეფასება, აი ნებისმიერ ჩემპიონთა ლიგის გუნდს ერთხელ ნახავ და რაღაც შეფასებას აქ ჩვენი გუნდები. კარგი და ბოლო საკითხს მინდა შევეხოთ, ეს ეხება. ხო, ვერ დაარქვი, იმიტომ რომ არანაირი პირობა არ აქვს მათ რო პროფესიონალები. გასაგებია. მე მინდა ბოლო საკითხს შევეხოთ, ეს არის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნები, რომელიც წელს იქნება. რას ფიქრობთ ამ საკითხზე და თქვენ თუ იქნებით რაიმე ფორმით ჩართული ამ ყველაფერს? ეს უპასუხისგებლო დამოკიდებულება გადადის სხვადასხვა საკითხებზე დააკვირდით ახლა. იანვარში წესით უნდა ჩატარებულიყო. კარგი, იანვარში არ ატარებ. პასუხისგებლობა რაღაცა პატივისცემა ხომ უნდა კონდეს შენი საზოგადოების მიმართ, რომ თარიღის დასახელებას რა უნდა? ეს წელი დადგა, ხო, მოემზადოს, ან ის ვინც შენი კონკურენტი იქნება, ისიც ხო ამ საზოგადოების, ამ ქვეყნის შვილია. რაღაცნაირად ხო უნდა ვიცოდეთ? იმის ღირსი არა ვართ, რომ ჩვენ თარიღი ვიცოდეთ. აი ზუსტად ეს უპასუხისგებლობა გადადის ბილეთების თემაზე, გადადის ფეხბურთელების თემაზე, რომელიც აბსოლუტურად აი ზუსტად რა, არ ვიცი რა დავარქვა, ხო? რო გამოტოვა თამაში ერთ-ერთმა სამყარო ფეხბურთელმა იმის გამო, ხო, ნუ ეს არის სკანდალი, ხო? და ამას ჩვენ, იცი როგორ გადავატარეთ? გადმოვატარეთ. გადავატარეთ, გადმოვატარეთ. იმასაც დამოკიდებულია, როგორ ვიცი, არა აქვს ამათ მოთხოვნა, თორე შეიძლება რომ მომთხოვონ, ესეთი დამოკიდებულია, მაგრამ რო უყურებს, სიჩინავს, ესეთი დამოკიდებულია. აბა მომთხოვეთ და მაშინ გავაკეთებ. თუ არ მომთხოვთ, რაც მესმის და როგორც მესმის, ისე ვაკეთებ და ესეც არის ფაქტი, ნახეთ, იგი საქმეში ესე იქცევა. თქვენ ამ არჩევნებში ან თავად მონაწილეობას, ან რაიმე ფორმით, ან სხვა კანდიდატის მხარდაჭერას თუ აპირებთ? აი რა მოხდა არჩევნებთან დაკავშირებით, წესდება შეცვალეს, არ ვიცი მომიწია თუ არა ამ თემაზე ლაპარაკი ტელევიზით, მაგრამ მე არა მაქვს უმაღლესი განათლება და ვთვლი რომ 98-ში დავამთავრე სკოლა, კი აი აღიარებით ჩვენება უფრო არის და მოვეწყვეთ დახმარებით, ასე ვთქვა, სპორტული როგორც ხდებოდა ფეხბურთელებს რაღაც შეღავათი ჰქონდა უნივერსიტეტში ეკონომიკურ ფაკულტეტზე და 2 წლის შემდეგ გამოვედი. ასე არაფერი არ მისწავლია, ხო? ვიყავი პროფესიონალ ფეხბურთ დინამოს ფეხბურთელი და მიშველა იმან რომ მე წავედი, ასე ვთქვა, საზოგადოებრივ სათამაშო და ჩემი მთელი კარიერა 17 წლიდან 35-36 წლამდე მოიცავს პროფესიულ ფეხბურთს, ხო? აი სად უნდა მესწავლა, როგორ უნდა მესწავლა? სხვა შორის ჩემი ინიციატივით შვეიცარიაში შეიქმნა პროფკავშირების FIFPRO არის ესეთი და აქაც მე ვიყავი პირველი, ვინც ეს ასე ვთქვათ ფეხბურთელების დამცავი მსმენელების ასე პროფკავშირების სახელია FIFPRO არის ესეთი ორგანიზაცია, რომელიც ძლიერდება დღითი დღე. მათ სხვა შორის ძალიან კარგი იდეაა ონლაინ რეჟიმში დაიწყო ფეხბურთელები, ვისაც აი ესეთ გუმარეობაში იყვნენ, როგორც მე ვარ, თქვა, ხო? და მათ აქვთ რო პრინციპში დროის თვალსაზრისით, მაგრამ ფიზიკურად არ აქვთ რო იარონ უნივერსიტეტში ან შეიძლება იმ გუნჩი სულ არ იყოს. აძლევენ საშუალებას, რომ აი დანიის კოპენჰაგენის უნივერსიტეტია სპორტულ მენეჯმენტში 4-წლიანი და ჩემი ასე ვთქვა შვილი გიორგი სწავლობს და ამთავრებს მომავალ წელს ონლაინ რეჟიმში სწავლობს და ძალიან კარგი იდეაა. ის რომ ეხლა აი ეს ამდენი პრობლემა არის. 16 გუნდი გახადეს, სულ 13 დელეგას არის, წევრი არის კლუბების თვალსაზრისით და სახელებით არის. მაგალითად, გაგრა არ არის უმაღლესი ლიგის გუნდი და ის არის
წევრი, იმ 35 დელეგატში და რატო არ არის მაგალითად პირველი ლიგის სხვა გუნდი, ხო? აი რა კრიტერიუმით არის შერჩეული? ამაზე არ უზრუნიათ. რაზე იზრუნეს? აი სკამებზე, რო იძახიან სკამებზე არა ვარ ორიენტირებული. გაიგეს, რომ ყავილაშვილს არა აქვს უმაღლესი განათლება და შარშან ჩუმა ჩეკრეთვის გაკეთდა ეს ყველა. ხო, აბა რა ვიცი, ისთვის გარ შარშან 1 წლის წინ ეს პროცესები, ეს საკითხები, ან თქვენ ვერ იქნებით არ განიხილეს? არა, ამ წესდებით ვერ ვიქნები, მაგრამ როგორც ეს შეცვალეს, არის თუ იქნება იმის ზაობა, ძალისხმევა, ყველაფერი შესაძლებელია. რა თქვენ, მაგრამ ჩვენი გუნდი ეს ვერ შეგვაჩერებს. ჩემთვის არ არის ეხლა რაღაც ისე არ გამომიგო. არის კანდიდატი, რომელსაც თავი ხალხს დაუჭერთ, ჩვენ არ იქნება. ჩემთვის თავი არის ეს. ყოველთვის აღნიშნავდი, რომ ერთი პიროვნება ვერაფერს ვერ შეცვლის. ჩვენ აუცილებლად წარუდგებით გუნდით. ან ვიქნებით ერთად ვირმესთან, ან თანამოაზრეების გუნდი და ყოველას თქვენ ესევე უნდა მოთხოვოთ. აი, ეს არის თავარი. რა უნდა გაკეთდეს და ვისთან ერთად აკეთებ? შენ ხარ მიხეილ ყავლაშვილი, მაგრამ შენ ვინ გეყოლება შენ გვერდით? გეყოლება პროფესიონალი, რა თქმა უნდა, ვისთან ერთად აკეთებ? არა, ეგ არის თავარი. სხვა შორის, გასახებად ასეთი პიროვნება, ან თქვენს გუნდში ან არ ვიცი, იქნებ თქვენი გუნდის წევრი, არ იყოს ვისაც. არამარტო აქვს ამბიცია, რომ იყოს ფედერაციის პრეზიდენტი. არამარტო ხშირად არის, რატო უნდა იყოს ფეხბურთელი, რატო ვეთანხმები რაღაც, იმიტომ რომ ფეხბურთი დღეს ბიზნესია და ძალიან წამყვანი, როცა 100 მილიონობით და მილიარდობით ფულზეა ლაპარაკი, იქ მარტო ფეხბურთელი ვერაფერს ვერ ვიზამს, ხო? რა თქმა უნდა, ძალიან დიდი კორპორაციები ასე თქვა, ხო? და იქ პროფესიონალები ძალიან კარგი ახალგაზრდები არიან. მაგ დაგეგმილი სხვადასხვა უნივერსიტეტებში მანამდე ჩვენს განვახორციელებ მედალევა, აი ჩვენი ფეხბურთი ქონდა ასოციაცია შექმნილი, სადაც ჩვენ ამას ყველაფერს იდებს სტუდენტებთან ერთად. ლევან კიფიანი არის თქვენი გუნდის წევრი, თქვენ ერთი გუნდის წევრი. ლევან კიფიანი ჩვენი გუნდის წევრი იყო, შემდეგ გახდა მინისტრი, ის აპირებს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობას თქვენი ინფორმაციით. ამ ეტაპზე ვერ დაგიზდასტურებთ, მაგრამ ნახოთ რომ მოვლენები როგორ განვითარდება. კიდევ ერთხელ გულწრფელი ვარ იმაში, რომ ჩვენ აუცილებლად წარუდგებით, ვიბრძოლებთ და იქნება განსაზღვრული რა გვინდა, ანუ ამათო ინფორმით ამ არჩევნებში თქვენ ვინ იქნებიან ჩვენი გუნდის წევრი, რა თქმა უნდა. ჩვენ ველოდებით, ამიტომ იყო თარიღს რატო ველოდებოდით, რომ მიეცეს საშუალება საზოგადოებას გაიგოს, ხო? ყავლაშვილს აქ, ვთქვათ, ეს ხედვა, ეს აზრი, ყავლაშვილის გუნდის წევრები არიან ესენი და შენ გიადვილდება. არა მარტო ის 35 დელეგატი, სულ აღნიშნავ, რომ ვინ არიან ეს ხალხი, ხო? სახელები, გვარები ხო არის? კლუბებია, ხო? ახო შეიძლება კითხვა და უსვათ. აი, რატო არცული, ვთქვათ, წესდებას, ან საკმარისია კი 35 დელეგატი? ან როგორ არის უმაღლესი ლიგის, ვთქვათ, კლუბი და პირველი ლიგის ერთი კლუბი რატომ მონაწილეობს და რატო სხვა კლუბი არ მონაწილეობს ამ არჩევნებში და უამრავი ეს კითხვები არ და არავის არასდროს ეს კითხვები არ დაუსვა. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, მიხეილ ყავალაშვილმა უპასუხა ჩვენს შეკითხვებს. მადლობ, წარმატებებს გისურვებთ და გადაცემის მესამე ნაწილში ჩვენ კვლავ ვისაუბრებთ ქართული ფეხბურთის შესახებ, სპორტული ჟურნალისტები იქნებიან ჩვენი სტუმრები.